არ გვესმის მაესტრო, არ გვესმის. რაღაც საინტერესოს ლაპარაკობენ და არ გვესმის. აი უკვე გავიგებთ. გინდა? გეუბნები, წადი შენ, მითითით რომ მიმითითე გინდა? გეუბნები რა. ხომ მიმითითე, ხომ მიმითითე? გეუბნები რა. გადმოდიო, ხომ მიმითითე? გადმოდიო, ვინ გითხრა? შენ მოგითითე? მოიშირე ძმა ხელი და ასე მიმითითე. ხელი გაწიე, რა დაწყნები რა. ხელი გაწიე. რა. გამოწვევა არა, დაცვა მოვიდეს რა, დაცვა მოვიდეს. ლუკა, ლუკა! დაცვა შემოვიდეთ რა. ჯაბა, ჯაბა! ჩვენი, ჯაბა, ჯაბა! ჩვენი, აი, ჩვენი ლუკა. გავიდეთ, გავიდეთ. გავიდეთ, გავიდეთ ბიჭებო. მიწავართმევთ გიორგის გამსახურებულ მოგების. მერაბ, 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 არ უნდა კი არა რა წესი. მე მელაპარაკე, მე გელაპარაკე. ჩადი, ჩადი, ნუ გავიგე, რას მითხარი, მოდი მე გეტყვი რაღაც მითხარი. მერე შენ რამდენი დღეა იმდენი ლაპარაკე? მომისმინე? ჩემი ინტერესი არის ამ წონაში ქამარზე ჩხუბი. ოღონდ იმ ქამარზე არა ძმა, რაც შენ გაქვს ქამარი. გაიგე? ძმა ქამარი ფაქტიურად ჩემია ბრატ, რას მეუბნები? ხო და გამთავრებული. მიდი დაასრულე ხო, მიდი, მიდი არ უნდა. პროსტა იმენ რაღაც მეუბნები. გაჩუმდი მომისმინე. გაჩუმდი მომისმინე აზრი ჩამო გაქცე ყველა ვარ. აზრს ჩამოვაყალიბებ. აზრი გამოიტანე. მიდი ჩამო. ხო, მერე რომ მიდი უნდა გაჩუმდე რომ მომისმინე. მიდი, მიდი ძმა. აი ეგ, კაი ბიჭი. აი ეგრე არა და კაი ბიჭი და ცინიკურ ლაპარაკს გაანებე ძმა თავი. მე ეგ ცინიკური ლაპარაკი. მომისმინე არ იცი ძმა. ძმა ორი წუთი. ბიჭო, მე მეგობრულად ძმაკაცურად გეხვევი თო. გეხვევი. მოხედე, სპორტული ინტერესი მაქვს შენ შემოგევლე, მეგობრული ძმაკაცური შენ ნამდვილი ქამარი აიღე. ძმაკაცური გესმის? წადი შენ ქამარი აიღე. წადი შენ ქამარი აიღე. გარეთ არ გააგრძელებთ ბიჭებო ამას. ხო, მოდით. გარეთ გავაგრძელებ, გაქვს მაგ სპორტული ინტერესი, შენ რო ქამარი გინდა, კარგი, ხო შენ რო ქამარი გინდა. ნამდვილი ქამარი აიღე. გუშინ წინ გუშინ შენ სად იყავი მე რომ მოსული ვიყავი ძმა. მერე რა რო იყავი ძმა? მერე რა? ხო წახვიდე. განმარტება. ხო წახვიდე. მერე? შენ რო წასულიყავი მე აქ ვიდექი. ხო წახვიდე. ძმა მომისმინე. შენ რო წასულიყავი. კარგი, ერთი წამით. ბიჭებო, ამას დავამუშავებთ ჩვენ. მოდი ფოლა. უბრალოდ უკვე ყანში გადაგვეზარდა. მოდი. სიამოვნებს აი ამდენი ლაპარაკი. კონკრეტულად გეუბნები. შენ წადი ნამდვილი ქამარი აიღე? და მერე ვიჩხუბობ ძმა. გინდა შენ იყავი.